ჩემო? ეგ არ უყვარს ეგ პულტი. მიზანი, ჰე? მოდის. დესანტი. არა, თავის ის შავ პულტი დაუდე, ის იყვარს, რა იცი. აჰა. დღეს არის 6 ივნისი. აბა მიდი. მიდი პულტუნასთან. არ წავიდა. ხო, არა. დიდები აბა ცოტა გაუწირე, ცოტა გაუწირე, გაიცინებს, ანუ ცოტა გაუწირე, გაიცინებს. აქეთ, აქეთ, ჩემსკენ. გინედელი. მოდი, ჰე, აიღე, მოდი. მოდი აიღე პულტი, მოდი. მიშო ფეხს დაჰკრავდა და ერთ წამში იქით იყო ხომ, აი დიდი იყო უკვე ჯერ ეგ. მოდი წალი. მოდი ბაყაყო, მოდი. ელე, ელენე. ასახელე. მოდი აბა, მოდი აიღე პულტი. გაიგე? მოდი ელე. ანდა მე წაველა. ელენე. ელენე, აი პულტი, ელე ელენე, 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 ელენე. აი, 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 აი. ე, გოგო, ე. არ გიყვანე ხე იცოდე. გოგო, ანელო, გახსოვს ზემოთ სახლში ეს რო დავაგეთ ლამინატი, რამდენი დაგვრჩა? და აქ მედო და ეტყობა გადაყარეს მუშები. და ეხლა მე უნდა ვიყიდო. რად გინდა ეგ ლამინატი? რაც მინდა და კუხნაში რო იმას გვექნა რა. აუ, ეგ მაინც. თუ არა და ეგრევეც შეიძლება გარედან პატარ-პატარა გვოზდებით. ხო, პატარ-პატარა გვოზდებით მასე ვაპირებ, რომ ქაღალდებს დავადებ და პატარა გვოზდებს მივაჭერ. რა არ ეყოფა გოგო, მაშინ ერთი მთლიანი შეკვრა დაგვრჩა და ნეტა სად არის? კარტონი ჯობია. ხო, კარტონი. და ეს ისინი სპეციალური მისატოლები. აა, კაცები ეს. აა, მაგ ედელს აქ. არ ვიცი რომ მიამართო. ეს ყველაფერი და. ისე ის დააგებ და კაკას ჩამოყვებ კიდევ რა. მალევე, ძალიან მალე, ხო. ერთ სამ თვეში, ოთხ თვეში. მაგრამ ნუ იქ ისეთ. დღე.